პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მინდა ვთქვათ, რომ ბიძინა ივანიშვილი ნაცვლად იმისა, რომ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლად გვაჩვენებდეს თავის თავს, ცალსახად ვხედავთ, რომ ის არის ადამიანი, რომელსაც უნდა რომ რომელიც აკონტროლებს დღევანდელ ხელისუფლებას, პირდაპირ ვთქვათ. ეს მის პრესკონფერენციაზე ცალსახად გამოჩნდა, ის არ არის დისტანცირებული პოლიტიკისგან, ის არ წასულა არსად პოლიტიკიდან, ის დღეს აკონტროლებს პოლიტიკას. რაც შეეხება შინაარსს, კვლავ გავიგეთ, რომ დაპირებები შესრულებულია გადაჭარბებით. გავიდნენ გარეთ და ხალხს დაელაპარაკონ და ნახონ რა არის ხალხის განწყობა. მართლა გადაჭარბებით არის შესრულებული დაპირება თუ პირიქით ხალხი ამბობს, რომ ლამის არც ერთი დაპირება არ შეასრულა ქართულმა ოცნებამ. მაშინ ვნახე ერთი ვებგვერდი, სადაც ეს საწარმოებია მოცემული რა და მახსოვს ჩვენ დაგვცინოდნენ, რომ ბანერებით ხსნიან საწარმოებსო, მაგრამ ბევრი ის საწარმო დღეს მუშაობს და ეს ფაქტია. ეხლა ამათმა ვებგვერდებით დაიწყეს საწარმოების გახსნა და უბრალოდ ვებგვერდზე ვხედავთ საწარმოებს. არანაირი 100 საწარმო საქართველოში არ გახსნილა.